საქართველოს მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე, დაბადებული 1976 წლის 18 ივნისს. პირადი ნომერი 01 00 80 13 231. 2001 წლის 16 იანვარს გასამართლებულია აუგსბურგის რაიონული სასამართლოს მიერ გერმანიის სისხლის სამართლის კოდექსის 259 და 252 მუხლებით ყაჩაღური ქურდობისთვის. ოთარ ფარცხალაძეს მიესაძა ძირითადი სასჯელი პატიმრობა 1 წელი და 3 თვე. აუგსბურგის სასჯელსაღსრულების დაწესებულებაში მისამართი კარმელიტენგასე 12. აი ეს არის ის ციხე, სადაც მას მოუწია პატიმრობის მოხდა. დამატებითი სასჯელის სახით განესაზღვრა პასიური საარჩევნო უფლებისა და გარკვეული თანამდებობის დაკავების უფლების ჩამორთმევა. დამატებითი სასჯელი ძალაშია 2016 წლის 22 აგვისტომდე. განაჩენი კანონიერ ძალაში შევიდა 2001 წლის 14 მარტს. სისხლის სამართლის საქმის ნომერი 2 დიდი L ლათინური პატარა s 310 დიდი J პატარა s 140 656 დრობ 00. მე მოვითხოვ საქართველოს მთავრობისგან დაუყოვნებრივ რეაგირებას, ვიდრე იუსტიციის მინისტრი და მინდა მივმართო მას, ვინაიდან სწორედ ის არის უფლებამოსილი მიმართოს გერმანიის შესაბამის კომპეტენტურ ორგანოებს, გამოითხოვოს ხსენებული საქმე სრულად, მოხდეს თანამდებობიდან ჩამოშორება ოთარ ფარცხალაძის, ვიდრე საზოგადოება სრულად მიიღებს პასუხს ამ სისხლის სამართლის დანაშაულთან დაკავშირებით, რომელის ჩადენაშიც მსჯავრდებულია გერმანიაში საქართველოს დღევანდელი მოქმედი მთავარი პროკურორი. მე იმედი მაქვს, რომ ქალბატონი წულუკიანი გაასიგძეგანებს იმ ვალდებულებას, რომელიც მას, როგორც წარმდგენს ამ თანამდებობაზე მთავარი პროკურორის გააჩნია. და მე იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენი მოთხოვნა არ დარჩება ხმად მღაღადებლისა უდაბნოსა შინა, არამედ იქნება შესაბამისად რეაგირებული საქართველოს მთავრობის მიერ. დიდი მადლობა.